იქნება. ხანმოკლე შესვენების შემდეგ გიორგი ცაგარელი ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრთან და სცენაზე გაერთიანებულ სამ ბრწყინვალე გუნდთან ერთად შეგისრულებთ გიაყანჩელის უკვდავ ქმნილებას სტიქსი, რომელიც 1999 წელს ბაშმეტისთვის შეიქმნა და პრემიერა ამსტერდამის კონცერტ გებაუში გაიმართა. სტიქსი დღეს თითქმის ყველა მსოფლიო კლასის ალტისტის და არაერთი მევიოლინეს რეპერტუარშია. ჩვენი სოლისტის ყანჩელი სწორედ სტიქსით იწყება და რადგან მისი პროფესიული არჩევანი სწორედ ამ ნაწარმოების მოსმენით მიღებულმა შთაბეჭდილებამ განაპირობა, დღეს ის როგორც თავად მაესტრო მიიჩნევს, მისი მუსიკის ერთ-ერთი საუკეთესო შემსრულებელია, რაც გიორგი 22 აგვისტოს ბერლინის კონცერტჰაუსში სტიქსის შესრულებით კიდევ ერთხელ დაამტკიცა. პირველი განყოფილების დასასრულს კი აუცილებლად მიგვაჩნია თქვენი ყურადღება გიაყანჩელის კიდევ ერთ შემოქმედებით ტანდემზე შევაჩეროთ. კადრებთან ერთად აშღერებული მუსიკა, ისევე როგორც მაესტროს მთელი შემოქმედება ჩვენი ყოველდღიურობის განუყოფელ ნაწილად იქცა. ახლა კი ყურადღება ეკრანთან.
უმრავლესი მადლობა. მე ბედნიერი ვარ. იმიტომ კი არა, რომ მე დღეს მომიხდა ჩემი მუსიკის მოსმენა. ბედნიერი ვარ იმიტომ, რომ ჩვენთან არის ასეთი ორკესტრი, რომ ჩვენთან არის ასეთი გუნდი, რომ ამას სათავეში ედგა ნიკა. ბედნიერი ვარ, რომ ყავს რაღაც ძალიან უმაღლესი კლასის სოლისტი, ბატონი გიორგი ცაგარელი. მადლობელი ვარ ყველას, ვინც დღეს სცენაზე გახლდათ და ვინც გზანდებით ამ დარბაზში. თქვენ თუ შეამჩნიეთ აი ამ ნაწარმოებში, სტიქსში, როდესაც მე ეს ნაწარმოები დავწერე, მაშინ უკვე გამომაკლდა ჩემი რამოდენიმე უახლოესი მეგობარი და მათი სახელები იმღერება ამ ნაწარმოებში და მე ბედნიერი ვარ კიდევ იმიტომ, რომ მათი მეუღლეები ბრძანდებიან დღეს ამ დარბაზში. სამაგიეროდ პირველ განყოფილებაში შესრულდა ერთ-ერთი სიმღერა ხანუმადან, სადაც არის ასეთი სიტყვები: ნახევარი ცხოვრების გზა გავლია და ნახევარი კიდევ გასავლელი მაქვს. ამ დარბაზში ბევრი ბრძანდება ჩემთან მიახლოებული ასაკის და მე მინდა ყველას გისურვოთ, რომ იფიქროთ მაინც, რომ მხოლოდ ნახევარი ცხოვრების გზა გაიარა. ძალიან გვიან არის, მე თავს აღარ შეგასხანთ, ერთადერთი რისი თქმა მინდა, აქ ბევრი ძალიან ახალგაზრდა ბრძანდება, ესეც ჩემი ბედნიერება არის და მე ძალიან მინდა, რომ ამ ახალგაზრდობამ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე იცხოვროს მშვიდ საქართველოში, ისეთ საქართველოში, რომელმაც შექმნა ჩვენი ხალხური პოლიფონია, რომელმაც შექმნა ჩვენი ენა, რომელმაც შექმნა ჩვენი დამწერლობა. ჩვენ ღირსი ვართ იმისა, რომ ვიცხოვროთ მშვიდ გარემოში და არა ისეთში, რომელშიც ვცხოვრობთ დღეს. გისურვებთ ყველას ბედნიერებას.